მთავრობის სხდომაზე ითქვა, რომ თბილისის მცირე და საშუალო რესტორნები 5-10 ლარის დახმარებას მიიღებენ. ღარიბაშვილის თქმით, შემუშავდა კრიტერიუმები, რომელთა შესაბამისადაც ანტიკრიზისული, გეგმისა და მცირე და საშუალო ბიზნეს მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, პანდემიით გამოწვეული ზიანის შემსუბუქებისა და ეკონომიკის სტიმულირებისთვის ამოქმედდა სუბსიდიების პროგრამა თბილისში მდებარე მცირე და საშუალო ზომის სარესტორნო ბიზნესისთვის. რესტორნების დახმარების საკითხზე რამდენიმე წუთის წინ თბილისის მერიაში განცხადება ანდრია ბასილაიამ გააკეთა. ანუკა ჯოხაძე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ანუკა, მოგესალმებით. ბექა, სარესტორნო ბიზნესისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული და კრიზისული წელი იყო. გვახსოვს ბოლო თვეების განმავლობაში არაერთი განცხადებაც, რომელიც სექტორის მხრიდან კეთდებოდა და ის ძირითადად აერთიანებდა კონკრეტულ მოთხოვნებს. ამ დროის მონაცემებით სარესტორნო ბიზნეს ფუნქციონირება მხოლოდ გარე სივრცეებში შეუძლია, თუმცა 8 მარტიდან შეზღუდვები მსუბუქდება და რესტორნები უკვე შიდა სივრცეებში შეძლებენ სტუმრების მიღებას. დღეს მთავრობის სხდომის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გააჟღერა თბილისის მერიის ინიციატივა, რომლის მიხედვითაც მოხდება თბილისის მასშტაბით მცირე და საშუალო სარესტორნო ბიზნესის სუბსიდირება. უფრო კონკრეტულად საუბარია ერთ რესტორანზე 5000 ლარის ოდენობის ვაუჩერზე, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ პირი თბილისის მასშტაბით ერთზე მეტ რესტორანს ფლობს, საუბარია 10000 ლარიან დახმარებაზე. რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან კომენტარი უფრო დეტალური ამ საკითხთან დაკავშირებით თბილისის მერის მოადგილე ანდრია ბასილაიამ გააკეთა. როგორც ბასილაია ამბობს, იმ კრიტერიუმების რომელიც საჭირო იქნება პროგრამაში ჩასართვალად, გამოქვეყნდება ოფიციალურად სულ რამდენიმე დღეში, თუმცა ბასილაია მაინც ამბობს, რომ გათვალისწინებული იქნება ბოლო ორი თვის განმავლობაში რესტორნების ბრუნვა და ასევე რესტორანში სკამების რაოდენობაც. კრიტერიუმები რამდენიმე დღეში გამოქვეყნდება და იქნება ძალიან მარტივი აპლიკაციის ფორმა, რომელსაც ისინი შეავსებენ. კრიტერიუმები იქნება ბრუნვასთან დაკავშირებით, სკამების რაოდენობასთან დაკავშირებით. ასევე ამ პროგრამაში ვერ მიიღებენ, როგორც გვახსენებ, მსხვილი ბიზნესები, ფრენჩაიზები, საერთაშორისო ქსელის ოპერატორები. ეს არის გათვლილი თბილისში მოღვაწე მცირე და საშუალო რესტორნებზე გათვლილი პროგრამა. ამ ეტაპზე არის საუბარი, ბოლო ორი თვის ბრუნვა უნდა იყოს 100000 მაქსიმუმ და აქ არის საუბარი 20-დან 80 სკამამდე რესტორნებზე. ეს კრიტერიუმები არ არის ჩვენს მიერ შემუშავებული, ეს შემუშავდა სწორედ ამ რესტორნებთან ერთად. ამიტომ ეს ემსახურება ზუსტად იმას, რომ დახმარება მიიღონ ყველაზე დაზარალებულმა სექტორმა. რაც შეეხება ჯამურ თანხას, რაც ამ მიმართულებით იქნება დახარჯული, როგორც ანდრია ბასილაია ამბობს, საუბარია 2 მილიონ ლარზე, რომელიც ცენტრალური ბიუჯეტიდან იქნება გამოყოფილი. ანდრია ბასილაია მაქვე აღნიშნა, რომ მსგავსი პაკეტის შემუშავება იგეგმება აღამის ეკონომიკაში ჩართული კომპანიებისთვისაც. საუბარია ბარებსა და კლუბებზე, რომლებმაც საქმიანობის განახლება ერთი წლის განმავლობაში ვერ შეძლეს. მოკლედ, ჩვენ დღის განმავლობაში შევეცდებით ბიზნესების პოზიცია მოვისმინოთ, იმ ბიზნესების, რომლებიც დამატებით შეზღუდვების შემსუბუქებას კიდევ ითხოვენ. საუბარია კომენდანტის საათის გადაწევაზე და ასევე შაბათ-კვირას მუშაობის აღდგენაზე, რადგან ისინი ამბობენ, რომ თუ შეზღუდვების შემსუბუქება დამატებით არ მოხდება, ბაზარს კიდევ არაერთი კომპანია დატოვებს. მოკლედ, უფრო მეტი ინფორმაციის მოსმენას ამ კუთხით ჩვენი მაყურებელი უკვე საქმის კურსის საღამოს გამოშვებაში შეძლებს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს. შეფასების ერთ ნაწილს ახლა მოვისმენთ. როგორც უკვე ვთქვი, თბილისის მცირე და საშუალო რესტორნები 5-10000 ლარის დახმარებას მიიღებენ. მერიკო გუბელაძე, შავი ლომის დამფუძნებელი, გვერდება პირდაპირ ეთერში. მერიკო, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა. იყავით თუ არა საქმის კურსში, რომ ამ ტიპის დახმარების პაკეტი მზადდებოდა პირველ რიგში და ბევრი ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ ის ინფორმაცია, რაც გვაქვს, 100000 ბრუნვა ბოლო ორი თვის განმავლობაში, ასევე არადიდი რესტორნები 20-დან 80 სკამამდე, ამის ანალიზის საფუძველზე თუ შეგვიძლია ვთქვათ, რა ტიპის დახმარება, ანუ რას მისცემს ეს სარესტორნო ბიზნესი? საქმის კურსში ვიყავი, კი, ისე სპონტანურად დაიწყო, მე ჩემთვის რამდენად ცნობილია. ჩვენმა ერთ-ერთმა კოლეგამ და მეგობარმა, ალექსანდრე ბაგრატიონ დავიდოვმა, დაწერა ეს თავის Facebook გვერდზე რამდენიმე თვის წინ, რომ ვიხრჩობით და დაგვეხმარეთ. ზუსტად ამ პოსტს გამოეხმაურა კალაძე, მე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ მე თვითონ ნახე ეს მიმოწერა, რომელმაც შესთავაზა შეხვედრა, რომ მოდით შემხვდით და მითხარით, რითი შეგვიძლია დაგეხმაროთ. ასე დაიწყო ამ თემაზე საუბარი და მივედით ძალიან კარგ რეზულტატამდე. მე ვიტყვი, ეს ხელშესახები დახმარებაა, ხო, ამ გაჭირვების ჟამს რესტორნებს ნამდვილად მოეხმარება ეს 5-10000 ლარის
დახმარების პაკეტი. ხა ჩვენთვისაც არ არის ბევრი დეტალი ცნობილი, თქვენ რაც თქვით ახლა ზუსტად ის ვიცით ჩვენც, რომ 20-დან 80 კამამდე რესტორნებს და მათი ბრუნვა ბოლო ორი თვის მანძილზე არ უნდა ყოფილიყო 100,000. მე იმედი მაქვს, რომ ბევრი რესტორანი მოერგება და ჩააჯდება ამ ჩარჩოში და რაღაცნაირად გაუადვილდებათ მათ, თუნდაც რესტორნების ხელახალი გახსნა, იმიტომ რომ ეს გახსნაც არ არის მხოლოდ გასაღების გადატრიალება, გახსნას დაკავშირებულია სერიოზულ ხარჯებთან. კი ბატონო. ამერიკა ეს ინექცია, რომელიც იქნება ასე ვთქვათ გაშვებული რესტორნებისთვის, ეს არის ასე ვთქვათ ერჯერადი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება ამ შემთხვევაში ვთქვათ თავრობას გაეკეთებინა ცენტრალურ ბიუჯეტს, მაგრამ იმისთვის რომ ამ გახსნის შემდეგ რესტორნებმა დაიწყონ ფუნქციონირება, ნაწილობრივ აღადგინონ ასე ვთქვათ თავის შემოსავლები, კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხები რადგას. ეს არის კომენდანტის საათი და შაბათ-კვირას მუშაობა. ეს არის თუ არის კრიტიკული საკითხები, რომელიც დაყენებასაც მომავალში მათ შორის თქვენ აპირებთ. ნამდვილად რესტორანის საღამოს გარეშე და შაბათ-კვირის გარეშე ჩავთვალოთ, რომ არ ფუნქციონირებს. ეს არის ჩვენ ბერჯერ ვისაუბრეთ ამის შესახებ, ეს არის მოჩვენებითი გახსნა. ეს პირიქით მეტ ხარჯთან არის დაკავშირებული რესტორნისთვის, იმიტომ რომ ადგილი უნდა გაათბო, თანამშრომლები უნდა აიყვანო, ხელფასები უნდა გადაიხადო და სტუმრები არ ყავს. ამიტომ ეს გახსნა არის მოჩვენებითი გახსნა, კიდევ ერთხელ გეტყვით. იმედი გვაქვს, რომ შემსუბუქდება ეტაპობრივად ეს შეზღუდვები და შაბათ-კვირას მუშაობის საშუალება მაინც გვექნება. ველოდებით ჩვენს. მადლობა. შავილომის დამფუძნებელი მერიკო გუბელაძე იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებებს ვუსურებ მას.